ის შენ შვილია და შენ ვალდებული ხარ შენ სრულის მოყვარული ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა უნდა იგრძნოს და გაუადვილოს როგორც შვილები და გვიყვარდეს უპირობოდ. ჩემი შვილი არის 21 წლის. ეს ფაქტიურად მაინც დაიწყო გადატეხის ასაკიდან და მაგ დროს არ ვიყავი საქართველოში და რომ ნახე და ჩამოვიდა, ვერც მივხვდი წესიერად, რა ჭირდა, როგორ ჭირდა, რომ მითხრა, რომ იცი რა, მე მომწოს გოგოები, ბევრი წინააღმდეგობებში ვიყავით. ხუბი, რავი, ყველაფერი ალბათ რა. იმისთვისაც რთული პერიოდია და ჩემთვისაც, სანამ მე თვითონ არ ვისწავლე. ანუ ისე გამოვიდა, რომ მე ის კი არ გადავაკეთე, იმან გადამაკეთა მე. იმას განვიცდი, რომ ჩემი შვილი ჭკვიანი, რამდენიმე ენა იცის, უმაღლესი განათლებით მუშაობს, ყველაფერი, მაგრამ ფსიქოლოგი ჭირდება. Ну, верчит შვილებს, ან სხვა ადამიანებს ისეთ რამში, რაც არ ვიცით, რახან ჩვენ აქამდე არ ვიცოდით, ეს არ ნიშნავს, რომ აწი ვერ ვისწავლით. თვითონ მითხრა, რომ გინდაო ჩაერთო მშობლების პროექტში და კი მეთქი მინდა თქო. აქამ შვიდობა. რა მაგარია უკვე. გააკეთეთ. განსაკუთრებით მშობლები ალბათ ძალიან ცოტა სხვანაირი, მაგრამ მნიშვნელოვანი სტიგმის მსხვერპლი. პატარა ქვეყანაში ყველა-ყველას ოიცნობს, ძალიან რთულია, როგორც მშობელი გაუმკლავდე მაგ ყველაფერს და ხშირად უფრო რთულ პროცესებს აწყდებიან ხოლმე ვიდრე შვილები. მშობლების ჩართულობა მნიშვნელოვანი იმ დროს ხდება, პრინციპში, როცა ადამიანი გადაწყვეტს, რომ სამეგობრო წრეს თუ სოციალურ წრეს განუცხადოს. ან უბრალოდ მოდით ვთქვათ, არ დაუმალოს მისი ცხოვრების იდენტობის ეს ნაწილი. მშობლებისთვის, რომლებიც ცხოვრობდნენ ვთქვათ საბჭოთა კავშირში და 90-იანებში რთული პერიოდი გაიარეს, ადვილი არ არის, რომ მიიღონ ეს ინფორმაცია. ძალიან რთულ პერიოდში მოგვიწია პროექტის დაწყება, ეს იყო 2020 წლის აპრილი და როგორც ისეთ კორონავირუსი ახალი დაწყებული იყო და პროექტის ეს ოფიციალური სახელი ამაყი ოჯახებია, მაგრამ ჩვენ როგორც მეორე ოჯახს მოიხსენიებთ ხოლმე. USAID და access-ი გვიჭერდა ამ ხარს, როგორც პირველ ეტაპზე, ასევე მეორე ეტაპზე. როცა დავიწყე პროექტი, ყველაზე რთული აღმოჩნდა ადამიანების ჩართვა პროექტში, მოძიება. პროექტის ფარგლებში ჰქონდა ტრენინგები ქვიარ ადამიანების ოჯახის წევრებისთვის, სადაც გაიგეს რა არის გენდერი, რა განსხვავება გენდერსა და სექსუალურ ორიენტაციას შორის. ასევე ჰქონდა ამ პროექტის ფარგლებში შეხვედრები სხვადასხვა ადამიანებთან, ფსიქოლოგებთან, რეჟისორებთან და ძირითადად დისკრიმინაციის თემის ირგვლივ იყო ეს შეხვედრები. ფსიქოლოგთან ასევე ინდივიდუალური შეხვედრები იყო კონკრეტულ кейსები, ვისაც ჰქონდა ურთიერთობების დონეზეც დაელაგებინათ ყველაფერი საკუთარ შვილებთან. ამ შობლებთან უკვე რო გავიცანი თითქოს ისეთი მომენტი იყო, რომ ყველა ახლობელია და ყველა ნათესავია. კარგი არის, რომ ერთმანეთს გაუზიარეთ, ფსიქოლოგები მუშაობენ, გეხმარებიან, ბევრ ამას გეუბნებიან. ისეთი შვილები, რომლებიც არ არიან, ასე ვთქვათ, სტანდარტულები ბრჭყალებში, ვერ გადააგდებს ვერც ერთი დედა. არის მხოლოდ ის, რომ დაუდგეთ გვერდში ერთმანეთს. არაფერი მსგავსი არ გქონდა და აი ზუსტად ეს სივრცე, რომ არაფორმალურ გარემოში თავიანთ შვილებზე ელაპარაკათან, თავიანთ გამოცდილებებზე, უკვე იყო ძალიან დიდი ნაბიჯი. მახსოვს, სულ პირველად ოთახში რომ დავსხედით, 30-მდე მშობელი იყო, სულ პირველი ჯგუფი როცა წავიყვანეთ და ბუნებრივად ამ ადამიანებმა დაიწყეს იქ ელაპარაკი, თონ ამახეთქა ამ ემოციებმა, იმიტომ რომ ახლა ჭირდებათ ამ ადამიანებს, ვერავის ვერ ელაპარაკებიან. უდესღაც ერთმანეთთან დაპირისპირებულს, უდესღაც წინააღმდეგობებით სავსეს, დიდ კედელ აღმართულ მხარებს ხედავდით, ჩახუტებულებს ხედავდით, როგორ ცეკვავდნენ, ერთობოდნენ ერთად, როგორ უზიარებდნენ ერთმანეთს თამამად საკუთარ ემოციებს. მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი უნდა გაგრძელდეს და რაც შეიძლება უფრო ბევრი მშობელი იყოს ჩართული, რათა მათ დავანახოთ, რომ ეს არ არის პრობლემა, ეს არ არის ისეთი რამ, რის გამოც ჩვენ უნდა გძულდეს, ან არ გვიყვარდეს, ან გვეშინოდეს. პირიქით, ჩვენ უნდა ვიყოთ ისეთივე მშობლები, ისეთივე მეგობრულები მათ გვერდში, მათთვის. წელიწადზე მეტი
გაგრძელდა პროექტი, უკვე ნუ მეორე წელი დაიწყო, მოეთ ასე ვთქვათ, და მივახტეთ იმას, რომ პროექტი მივიდა 60 ადამიანამდე. ხავარი შევცვალეთ ის, რომ გაჩნდა ჯგუფი, რომელიც არის თვითკმარი, ანუ არ ჭირდება ერთმანეთთან კომუნიკაცია აქვს. თემისთვის გაჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ ვისაც ჭირდება, რომ აი მაგალითად ჩემ მშობელთან მაქვს ეს პერიოდი, რომ უნდა ვესაუბრო ამ თემაზე, ან რთული ემოციური ფონი მაქვს, გაქვს სივრცე, სადაც ადამიანები გყავს, ვისთან შეგიძლია გადაამისამართო და ძალიან დიდი შვება არის ეს უკვე. არა მხოლოდ მონაწილეების, არამედ ჩემი ცხოვრებაც შეიცვალა, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მონაპოვარია ის, რომ ერთმანეთი იპოვეს. რადგან აქამდე ეგონათ, რომ მარტო იყვნენ და სხვა ადამიანი ასეთი მშობელი არ იყო ამ ქალაქში, ან ამ ქვეყანაში. ეხლა შემიძლია ვთქვა, რომ კლდესავით გადავეფარები. თუ ვინმე რამეს დაუშავებს, იმიტომ რომ ის ხო დამნაშავე არ არის, რომ ესეთი დაიბადა.